მაგის ნაციონალების ინტერნეტ ლიდერია აი პოსტა ჩაწერი და ნახო ყველა რა და აი გუშინ წერო იყო ყრილობა ხო ნაციონალების მოვიდა ეს ბიჭი აკრეფილი იქიდან და შეურაცხმობა მიაყენა მთელ უბანს და მთელ საქართველოს აი ბატონობა კახავდია თუ ბატონია მაგი რატომ ალბათ იქ უცხესო ეს გააკეთეო და იმიტომ რა არ ვიცი მე რა გააკეთა აი გვაგინდა სულ ყველას იმიტომ რომ ვიცი რა ნაციონალი ყველას აი ესეო და გუშინდელ ინციდენტზე რამე ინფორმაციას ფავ შეურაცხყოფა აქედან ხრდა არ ყოფილა. აქ კორპუსია და აქ ასე თუ დუბანია. თქვენ ამ დროს ეს იყავით აქ ის და შორიდან უყურეთ აი კარ მივიეთ, მაგრამ შორიდან უყურეთ მონაწილეები. ბატონო? არა, არა გულკაცება, აი აი ეს არაფერი, აი მე უბრალოდ მეგობრობა. არაფერი ოცნება, არაფერი პოლიტიკა არ ყოფილა. თვითონ გააპოლიტიზირა. აქ არ ყოფილა ეს სიტუაცია, არა, გეუბნები. არ არის ეს გააპიარა, მაგან უბრალოდ დავალება ქონდა, რომ რაღაცა გაეკეთებია, გაეკეთ. აი, რაც აქ მოხდა, მოხსვაობაში მოხდება კიდე რა. აი, ყრილობის მერე 27-მდე. აი, დარწმუნებული ვარ მაგაში რა. ეგ არის დღეს შუჯე ნაკეთ, საცე. ძალიან თვითონ გამოიწვია ბიჭები რა. აგინა, სულყოლას აგინა. აი, რაც მართალი. ვეღარ მოუთინა კაცმა და დედა შეაგინა და კაცი ეუნება დედა არაკავსა ლუაგინებს და მე რავი მაგის დედა მაინცო და აიღო და გაულაწუნა სახეში არ უნდა გაელაწუნებია ვინც გიკეთებს მაგას უბანში დედა შევიდე მომდურებული ყავს ხალხი რომ მე მიშას ვემხრობიოდი გაიგე მომსურა და მიშას ხარეს ვიყავი გაიგე აი ყველა ჩემზე მომდურებული იყო მე ახლა ვიზაუდგები ესე მითხარი არა ამან ჩამადეზე მისვაში მანამდე მილიციაში თქვა რომ შედიგება მინდა ხალხთან ანუ ყველაფერი მოხდა შემდეგ რაც აყარენიძე მოხდა. დააბოლეს რა. კი, მე საყოველთაო მომენტი მეერე მოხდა ეს გამოვა ნაციონალების. მაგებმა მე მგონი გადამხადე და ბიჭები პოლიციაში დაბარებული იყო. სამიკასი იქ ზიან და აღარვარდა წერე. გამიგეთ? 66 წლიდან არსებობს ეს უბანი, ეს კორპუსები და რამდენი მთავრობა გამოიცვალეს ბატონო ზოგიელი ასპირა. ხო. იქ ნიშნავს ხო, ბაგდა მეკეთილადაც მე წინ ზიხარდა უკან გადაჭეგი ერთმანეთის წინ არ გვიწვია.